მარტისთვის ჰელოუს არჩევანი გახლავს სამედიცინო ველნეს ცენტრი ბიოლი. ბიოლი ახლოს არის თბილისიდან, სულ რაღაცა 20 წუთის გზა გჭირდება, რომ მოხვიდე ბიოლიში მანქანით და შეგძლია weekend getaway-ს კი მოაწყო, რადგან ეს არის ეკოლოგიურად სუფთა ადგილი, არის ხისგან და ნატურალური მასალებისგან დამზადებული კოტეჯები, სადაც ჩვენ შეგვიძლია გავატაროთ ღამე და დავრჩეთ თუნდაც რამოდენიმე დღე. გადავინაცვლოთ კოტეჯების ტერიტორიაზე, რომელიც განთავსებული არის ტყეში, ულამაზეს გარემოში. ეს არის ნატურალურად და ბიოლოგიურად სუფთა მასალების განაშენი კოტეჯები, რომლებიც არის შექმნილი სწორედ იმისთვის, რომ დამსვენებელმა თავი იგრძნოს კომფორტულად და კარგად. ოპტიმალური კოტეჯი, რომელიც არის ძალიან ლამაზი, ხედით ტყეში და თავს გრძნობ, რომ ხარ შუაგულ ტყეში. ყველაი კოტეჯი იმის მწვანე სახურავი. მაგარი. მე ვიმყოფები ბიოლის მეტ კომპლექსის მწვანე სახურავზე, სადაც არის ძალიან ლამაზი გამწვანება და მცენარეები და მეტ კომპლექსში ჩვენ შეგვიძლია ჩავიტაროთ სხვადასხვა თერაპიები, სხვადასხვა პროცედურები, გამოკვლევები, რომ გავიჯანსახოთ ჩვენი ორგანიზმი და გამოვიყურებოდეთ ლამაზად და მომხიბვლელად. მე მგონი ჩვენ ამ მწვრალად დავთვალიერებთ ბიოლის კომპლექსი და ჩვენი მაყურებელი და მკითხველიც მიხვდება, რატომ გახდა ბიოლი Hello Spot of Choice მარტისთვის ნომრის.